პირითა გვარითა, მან არა გასცა პასუხი პირითა მზისა დარითა, თავმოდრეკილი დაღრეჩით, ქვეზის ცნობითა წყნარითა. მეფე ბრძანებს, ღმერთმან ქმნას შინა მოვიდეს ძე ჩემი გამარჯვებული. მე დავახვედრო ესე მზე და მისთვის დამზადებული. მან ათქმევინოს, ნუ თუ რა, ჩვენც ავცნათ გაცხადებული, მუნამდის თვარე შუქ კრთომით ჯდეს მზისა მოშორვებული. ხელმწიფისა შვილსა გითხრობ კარგსა ყმასა გულოვანსა, უებროსა ზნედ და თვალად შვენიერსა პირსა ტანსა. მაშინ ლაშქარს წასრულიყო, მუნ დაყოფდა დიდსა ხანსა. მამა მისთვის ამზადებდა მას, მნათობდა დასაგვანსა. მოიღეს, ტანსა ჩააცვეს შესამოსელი ქალისა. მას ზედა შუქი მრავალი ჩნდა მნათობისა თვალისა. დაადგეს თავსა გვირგვინი ერთობილისა ლალისა, მუნ ვარცაფერი აშვენებს ბროლისა გამჭვირვალისა. ქალი პირმზე ბედსა ეტყვის, ნუ დავაჭნობ ვარდთა ფერსა. ვეცადო რას, ნუ თუ ღმერთმან მომარიოს ჩემსა მტერსა. სიკვდილამდის ვის მოუკლავს თავი კაცსა მეცნიერსა? რა მისჭირდეს მაშინ უნდან გონებანი გონიერსა. ხადუმნი უხმნა, უბრძანა, ისმინეთ, მოდით ცნობასა, მოღორებულ ხართ, დამცდარ ხართ თქვენ ჩემსა პატრონობასა. დამცდარა თქვენი პატრონი, ჩემსა თუ ლამის ძლობასა, ჩემთვის ბუქსა და ტაბლაკსა ცუდად გლახს იცემ ზნობასა. არ ვარგვარ თქვენად დედოფლად ჩემი გზა კიდე განია. მაშოროს ღმერთმან მამაცი პირად მზე საროტანია. სხვასა რას მნუკევთ საქმესა, ჩემნი საქმენი სხვანია. თქვენთანა ჩემი სიცოცხლე არ ჩემი შესაგვანია. უცილოდ თავსა მოვიკლავ, გულსა დავიცემ დანასა. თქვენ დაგხოც თქვენი პატრონი, სოფელს ვერ დაყოფთ ხანასა. ესე სჯობს, მოქცე საჭურჭლე, მძიმე მარტყვია ტანასა, მე გამაპარეთ გამიშვით, თვარა დაიწყებთ ნანასა. შემოიხსნა მარგალიტი, შემოერტყა რაცა თვალი, მოიხადა გვირგვინვიცა გამჭვირვალი ერთობ ლალი, მისცა უთხრა, გამომიღეთ, გიაჯებით გულმხურვალი, მე გამიშვით, ღმერთსა თქვენსა მიავალეთ თქვენი ვალი. მონათა მიხვდა სიხარბე მის საჭურჭლისა ძვირისა. დავიწყდა შიში მეფისა, ვითა ერთისა გზირისა. გამოპარება დაასკვნეს მის უებროსა პირისა. ნახეთ თუ ოქრო რასა იქმს. კვერთხი ეშმაკთა ძირისა. რა ხადუმთა აუსრულეს საქმე მისი საწადელი, ერთმა ტანსა აიხადა, მისცა მისი ჩასაცმელი. სხვანი კარნი გამოარნეს, იჯრებოდა დარბაზ მსმელი, დარჩა მთვარე გველისაგან გავსებული, ჩაუნთქმელი. მონანიცა გარდიხვეწნეს, გაიპარნეს მასვე თანა. ქალმან კარსა დამირეკა, ფატმანობა ჩემი ბრძანა, გავე ვიცან, მოვეხვიე, გამიკვირდა მეცა განა. შინა ყოლა არ შემომყვა, რად მაწვეო შემენანა. მიბრძანა, თავი ვიყიდე მოცემულითა შენითა. მუქაფა ღმერთმან შემომზღოს მოწყალებითა ზენითა. ვეღარ დამმალავ, გამიშვი, ფიცხლა გამგზავნე ცხენითა. სადამდის სნობდის ხელმწიფე, კაცთა მომწევდეს რბენითა. შევე ფიცხვად საჯინიბოს, ავხსენ ცხენი უკეთესი, შევუკაზმე ზედა შევსვი მხიარული არ მოკვნესი, ჰგვანდოდეს ლომსა შეჯდეს მზე მნათობთა უკეთესი, წახდა ჩემი ჭირნახული, ვერ მოვიმკე რაც ავსთესი. დღე მიიყარა, ხმა გახდა, მოვიდა მისი მდევარი, მოიცვეს შიგან ქალაქი, შეიქმნა მოსაწევარი. მე მკითხეს, ვარქვი თუ ჰპოვოთ მუნ სახლსა სადა მე ვარი, მეფეთა ვიყო შემცოდე და მათთა სისხლთა მზღვევარი. მონახეს ვერა შეიგნეს, შეიქცეს დაწბილებულნი, მას აქათ იგლოვს ხელმწიფე და ყოვლნი მისნი ხლებულნი, დახედენ დარბაზის ერთა, შევლენ ისფრითა ღებულნი, მზე მოგვეშორვა, მას აქათ ჩვენ ვართ სინათლე კლებულნი. ავთანდილ უთხრა, მას აქათ ქალი გახგზავნე შენ ოდეს, რაც აღა გეცნას ამბავი, ანუ რა მისი გსმენოდეს. კულა იტყვის ფატმან ტირილით, კულა თვალთა ცრემლის დენოდეს. წარხდესო შუქნი რომელნი მზისაებრ ველთა ჰფენოდეს. სახლი და შვილი მომძულდა ვჯდი უგულოთა გულითა. მას ვიგონებდი მღვიძარე რა მიმეძინის ლულითა. უსენ გამტეხი ფიცისა მიჯს უსჯულოთას ჯულითა. ვერ მიმიახლოს საახლოდ კრულმან პირითა კრულითა. მოვიდა სითმე ღარიბი მონა მოყვზითა სამითა. მონა მონურად მოსილი სხვანი მგზავრულად ხამითა. საჭმელ-საჭმელი მოიღეს, ქალაქს ნასყიდი დრამითა. სმიდეს, ჭამდეს და უბნობდეს, სხდეს მხიარულნი ამითა. მე ვუყურებდი, ვუჭვრეტდი. თქვეს, ამოდ გავიხარენით, მაგრა ჩვენ აქა მოყვასნი უცხონი შევიყარენით. არც არა ვიცით ვინ ვართ, ანუ სით მოვიარენით. ხამს ერთმანეთს ამბავი ჩვენიცა ვუთხრათ ბარენით. მათ სხვათა მათი ამბავი თქვეს, ვითა მგზავრთა წესია, მონამან უთხრა, ჰე ძმანო განგება რამე ზესია, მე მარგალიტსა მოგიმკი, თქვენ ქვრიმი დაგითესია, ჩემი ამბავი ამბავთა თქვენთაგან უკეთესია. მე ვარო მონა მეფისა მაღლისა, ქაჯთა მფლობლისა. მათ მიხვდა ცემა სენისა, მათისა დამამხობლისა. მოგვიკვდა შემწე ქვრივისა, შემწყნარებელი ობლისა, ათ შვილთა მისთა და მისი ზრდის უკეთესი მშობლისა. გულარ დუხტარის დიაცი, მაგრა კლდე ვითა ლომია. ვის არ დაჰკოც ყმამისი ვერავის დაუკოდია. მას უსხენ წვრილნი ძმისწულნი, როსან და ერთი როდია. აწი კი ქაჯეც ხელმწიფედ ქვეზის, მორჭმულის წოდია. გვესმა ამბავი ზღვათ იქით სიკვდილი დისა მათისა. შეიჭირვებდეს ვაზირნი, დაშალეს ქმნა ხალვათისა. ვითა ვკადროთო დავსება პირისა ხმელთა მნათისა, როშაქ მონა თავადი მონისა ბევრათასისა. როშაქ ბრძანა, მოცა ვინ მკლას, მე ტირილს არ დავხვდები. მინდორს წავალ, ვიმეკობრებ, ალაფი თავი ვსები. შინა მოვალ შოებული, ადრე ზედა მოვესრები. მეფე დისა დატირებად წავიდოდეს, წაცავყვები. გვითხრა მისთა ხელისათა,. წავალ.